ეში და ჩვენ ვუბრუნდებით იუსტიციის სამინისტროს, სადაც ამ წუთებში ბრიფინგი იწყება. მე დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი ახალი მომდევნო მოადგილე, ეს გახლავთ ალექსანდრე ბურჭულაძე, რომელიც არის მაღალ პროფესიონალი ფინანსისტი, ეკონომისტი და არის ძალიან კარგი მცოდნე იმ სამართლებრივი საკითხებისა, რომელიც იუსტიციის სამინისტროში არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ კურირებდე ეკონომიკურ და ფინანსურ სამართლებრივ სფეროს. ის სწორედ ამ სფეროში გამიწევს მე დახმარებას იმისათვის, რომ ეს უწყება იყოს ეფექტიანად მართული. თქვენ იცით, ბატონი საშა იყო აქამდე თავდაცვის მინისტრის მოადგილე, თუმცა თავიდანვე, როდესაც ჩვენი პოლიტიკური გუნდი მოვიდა ხელისუფლებაში, გუნდს ჰქონდა გადაწყვეტილი, რომ ბატონი საშა სწორედ იუსტიციის სამინისტროში მინისტრის მოადგილე ყოფილიყო, მაგრამ გამომდინარე იქიდან, თუ როგორი განადგურებული თავდაცვის სისტემა დატოვა ბაჩო ახალაიამ, იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ ბატონი საშა თავიდან თავდაცვის სამინისტროს დახმარებოდა. ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ იმით, რომ სწორედ ამ ადამიანის დამსახურებაა, რომ თავდაცვის სამინისტროში გამოვლინდა ბაჩო ახალაიას წყალობით დატოვებული 113 მილიონი ლარის დეფიციტი, რომელიც შემცირებული იქნა, განახევრებული იქნა და დანარჩენის დაფინანსების მექანიზმები სწორედ ბატონი საშას დახმარებით იქნა თავდაცვაში მოძებნილი. მან შეიმუშავა 2013 წლის ბიუჯეტი იმ სამინისტროში და გამოავლინა ძალიან ბევრი არამიზნობრივი ხარჯი, მათ შორის არის ძალიან ცნობილი ავტომატების თემა და არის პრეზიდენტის მეორე თვითფრინავ გოლფსტრიმთან დაკავშირებული ის აურაცხელი ხარჯები, რომელიც აწვებოდა ხალხის კისერს. ბატონმა საშამ, ასე ვთქვათ, მოიხადა ვალი თავდაცვის სისტემის წინაშე, თუმცა მას რა თქმა უნდა იქაც წარმატებით შეეძლო გაეგრძელებინა საქმიანობა, მაგრამ ის დაგჭირდა იუსტიციის სამინისტროში და მე მას მადლობა მინდა გადაუხადო, ისევე როგორც თავდაცვის მინისტრს, რომელმაც, ასე ვთქვათ, ის ჩვენ და მისი კომპეტენცია ჩვენ დაგვითმო. დანარჩენი შეკითხვები მის წარსულ და მომავალ საქმიანობაზე, თუ კი გექნებათ, რა თქმა უნდა, ბატონი საშა, მზად არის გაგცეთ პასუხები და მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. აჰა, კი ბატონ. და მე რომ წავიდე, არა? მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ თეატრ ლუკიანს ჩემს მიმართ გამოვლენილი დობისთვის. ჩემთვის მართლა დიდი პატივია ვიყო იუსტიციის მინისტრის მოადგილე, თუმცა აგრეთვე დიდი პატივი გახლავთ ყოფილიყავი თავდაცვის მინისტრის მოადგილე და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ბატონ ირაკლი ალასანიას. იუსტიციის სამინისტრო თავისი სპეციფიკიდან და იმ როლიდან გამომდინარე, რომელიც მაუნდა შეასრულოს საქართველოსში სამართლიანი ჯანსაღი სამართლებრივი სისტემის ჩამოყალიბებაში, საჭიროებს ძალიან სკრუპულოზურ, ძალიან მაღალ პროფესიულ და აი ესეთ დელიკატურ მართვის მიდგომებს. ჩვენ გვაქვს ამოცანა დასახული, რომ მაქსიმალურად სწრაფ ვადებში მივახციოთ ამ მიზანს, ამავდროულად განვითარდეთ მაღალი ტემპებით და რაც თავარია, მინიმუმამდე დავიყვანოთ ნებისმიერი ტიპის შეცდომის დაშვების ალბათობა. ჩემი აზრით, ნებისმიერ ორგანიზაციაში ერთ-ერთი მთავარი ფასეულობა, ამოსავალი წერტილი, მთავარი ღირებულება არის პროფესიონალი კადრები. ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ჩვენი კადრების პროფესიონალის მაღალ კვალიფიკაციას და შესაბამისად არ დავიშურებთ არც დროს, არც ენერგიას, რომ მუდმივად სწორად გვყავდეს ეს კადრები მოტივირებული, ჩავდოთ, ასე ვთქვათ, ინვესტიცია მათ განვითარებაში და რათა მათ მუდმივად ხარისხიანად შეასრულონ, ასე ვთქვათ, თავისი საქმე. ვიმედოვნებ, რომ ჩემი სამსახური იქნება და გამოადგება იუსტიციის სამინისტროს და გამოადგება ჩემ ქვეყანას. და არ მინდა ეს ფრაზა აღიქვათ ტრაფარეტულად. თქვენთვის ყველასთვის ცნობილია, თუ რა რეჟიმში მუშაობს ქალბატონი თეა
და მე მისტემს და ასე ვთქვათ, საქმისადმი მიდგომას ვაპირებ, რომ სრულიად დავყვე. დიდი მადლობა. დიახ, გისმენთ. Თუ ის ინფორმაცია დადასტურდა და როგორც ჩანს დასტურდება ფოტო მასალის მეშვეობით, რომ ბატონი სოსოთოფურიძე ლოცულობდა სტამბოლში, მას რა თქმა უნდა დაკავების შემთხვევაშიც და დაკავებამდეც აქვს ეს უფლება შენარჩუნებული, რაც არის ლოცვის უფლება და ჩვენ არ ვართ ის ხელისუფლება, რომელიც მოითხოვს ლოცვისას ადამიანის დაკავებას. რაც შეეხება მომავალს, გადამოწდება ინფორმაცია დარჩა თუ არა ის ლოცვის შემდგომ იმ ქვეყანაში თუ გადაადგილდა. ჩვენთვის რამდენადაც ცნობილია, მან საქართველოს დატოვების შემდეგ რამდენიმე ქვეყანა მოიარა, ამიტომ აუცილებელია შემოწმდეს მისი მუდმივი ადგილსამყოფელი არის თუ არა ეს ქვეყანა. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იქნება სამართლებრივი ზომები მიღებული, რომ ის იქნეს დაკავებული. საიდან ანგარიშობთ ამ 16 იანვარს? გასაგებია. მოგახსენებთ. ადვოკატმა თქვა, ეხლა მომისმინეთ, მე რას ვიტყვი. ოლეგ მელნიკოვი აუცილებლად იქნება ჩამოყვანილი საქართველოში. გული დაიმშვიდეთ, ეს ასე იქნება. და რატომ? ჩვენ ის ვადები, რაც არის მინსკის კონვენციით და ექსტრადიციის შესახებ ევროპული კონვენციით გათვალისწინებული, დავიცავით და არავითარ შემთხვევაში 16 იანვარს ექსტრადიციის ვადა არ გადის. ის ვადები, რომელიც ამ ორ საერთაშორისო დოკუმენტში არის გაწერილი, მინსკის კონვენციით ეს გახლავთ 30 დღე და ევროპული კონვენციით ეს გახლავთ მაქსიმუმ 40 დღე, მაგრამ რის ვადაა ეს? ეს არის ვადა, რომელშიც საქართველოს მთავარმა პროკურატურამ უნდა წარადგინოს მასალები. ეს მასალები იქნა ვადაში წარდგენილი და ამჟამად ჩვენი უკრაინელი კოლეგები მუშაობენ იმაზე, რომ ექსტრადიციის შესახებ მოთხოვნა დააკმაყოფილონ. ამასობაში ოლეგ მელნიკოვი რჩება უკრაინაში საექსტრადიციო პატიმრობაში და დარჩება ის ამგვარ პატიმრობაში მანამ სანამ არ იქნება ჩასმული თვითფრინავში და გამომგზავრებული თბილისში. ეს იყო პირდაპირ ჩართვა იუსტიციის სამინისტროდან, სადაც თეატრულ ლუკიანმა მისი მოადგილე ალექსანდრე ბურჭულა